ამერიკაში არის ეგეთი სტერეოტიპი, რომ ამერიკელი white people არ შეუძლიათ ნორმალური საჭმელების კეთება და რაღაც უცნაურ რაღაცეებს აკეთებენ ხოლმე. ხო და დედაჩემი ხო არის ეხა ჩამოსული, ხო და ნუ ნორმალური საჭმელები გამიკეთა რაღაცეები, ხო და ეხა მეძახის რომ გამოდიო, რაღაცა სალათა მოვიგონეო და გასინჯეო და გამოვდივარ ეხა და ნახეთ რა გამიკეთა. ესე იგი, ბროკოლი, სტაფილო, კარტოფილი, ვაშლი. კარტოფილი არ არის, ვაშლია. Blueberry. ან white. ყველაზე white people საჭმელი გააკეთა მთელს ნიუ-იორკში მე მგონი. ეხა მეუბნება გასინჯეო, რა, ოკეი, გავსინჯე. გასინჯე, გასინჯე. გასინჯე. No. რა? რაც?